გამოიხედე, კოკა-კოლას ქარავანი მოდის. 97 წლიდან აი პირველი მანქანა რო იყო, წარმოუდგენელი მანქანა იყო სხვათა შორის, ძველი, ტექნიკურად გაუმართავი, დიდი ის გვედგა თავზე დინამიკი, გენერატორი შეერთებული და ბენზინი ხშირად თავდებოდა, იმიტომ რომ წარმადობა გენერატორს ძალიან სუსტი ქონდა. ჩავხდეთ ეს არაჩვეულებრივი მუსიკა, ის ადვილი ის იყო ხელმისაწვდომი და მე და მძღოლმა დავგაზეთ მთელი თბილისის გარშემო. სერიოზულად. გეცინებ ეხლა რომ მაგონდება? ხალხის რეაქციები როგორ იყო? ხალხის რეაქციები პირველ რიგში გაკვირვებული იყურებოდნენ რა ხდებაო. მერე გაღიმებულები ნელ-ნელა გავაღიმეთ, იმიტომ რომ 97 წელს როგორ დღეს ცოტა რთული ადამიანის გაღიმება, ხო იცი არ გინახიათ მოჭღლული კაცია ეს და მე ჩვენ ვცდილობთ რომ გავაღიმოთ. მერე გაეხსნათ სახეები და აი ესეთი გაღიმებული ხდება ის არაჩვეულებრივი თაობა გაიზარდა ამ ქარავნებს და ქარავნის შემყურე. ეხლა უკვე მთელ საქართველოს მოულოცავთ. 26 წელი იქნება წარმოუდგენლად ბედნიერი და სხვანაირი საქართველო, დარწმუნებული ვარ. ენთუზიაზმი რაც ჩვენ გვაქვს, რომ მაგარი ქვეყანა ავაშენოთ, თუმცა ჩვენში გაძლიერდება და ვიქნებით მაგარები რა.